თბილისში ქართული სტარტაპის ქარი ელექტრიკის ახალი ელექტრომანქანები გამოჩნდა. Კომპანიის ახალი Citroen Ami, რომლის მაქსიმალური სიჩქარე 45 კმ/სთ-ა, სრული დამუხტვით კი მაქსიმუმ 75 კმ-ის დაფარვა შეუძლია. Ჯერჯერობით სატესტო რეჟიმით ჩაეშვა. Მის სამართავად B1B1 კატეგორიის მართვის მოწმობა ასაჭირო და ის ორ ადამიანს იტევს. Რაც შეეხება ტარიფს, ქარის ელექტრომანქანით მგზავრობის წამოწყება 1 ლარია. Ყოველი წუთის ღირებულება კი 80 თეთრს შეადგენს. Როგორც BMG-ის ქარის მარკეტინგის ხელმძღვანელმა დემეტრე დათიაშვილმა განუცხადა, მომსახურები სარგებლობისთვის მომხმარებელმა ქარის აპლიკაციაში რეგისტრაცია უნდა გაიაროს. Ქართული ლოგისტიკის ონლაინ პლატფორმა კარგონი უზბეკეთისა და ყაზახეთის ბაზრებზე მაისის ბოლოდან შევა. Როგორც BMG სტარტაპის დამფუძნებელმა ვანო ჩალაძემ განუცხადა, სტარტაპმა უმსხვილესი ლოგისტიკური კომპანიისგან ფლექსპორტისგან ინვესტიცია მოიზიდა და ამ ფინანსების ნაწილი სწორედ ახალ ბაზრებზე შესვლას მოხმარდება. Მისივე თქმით, ამ დროისთვის სტარტაპის პრიორიტეტი ცენტრალური აზიის მიმართულებით განვითარება. Ქართული ლოგისტიკური პლატფორმა კარგონი სამ ქვეყანაში, საქართველოში, სომხეთსა და რუსეთში ოპერირებს. Retail sectorში გაყიდვები შემცირდა. Ამის შესახებ ICR ჯგუფის დამფუძნებელი კახა ხაზარაძე აცხადებს. Გარდა იმისა, რომ შემცირებულია გაყიდვები, მისი თქმით გაძვირებული და გართულებულია ლოგისტიკაც. Როგორც ხაზარაძე განმარტავს, მარტში გაყიდვები 20%-ით შემცირდა. Პესიმისტურია სამომავლო მოლოდინებიც. Შავი ზღვის აკვატორიაში შემოსვლას ყველა სატვირთო გემი ერიდება და ვინც გადაზიდვებს ახდენს, ის ზრდის ფასს. Არსებული რეალობის გამო დაგვიგვიანდა ტვირთების ჩამოტანაც. Კოლექციები, რომლებიც თებერვლის ბოლოს უნდა მიგვეღო, მარტის ბოლოს ჩამოვიდა. Ტვირთების რაღაც ნაწილს ისევ ველოდებით. Არსებული რეალობის გათვალისწინებით აპრილში სავარაუდოდ მეტი იქნება გაყიდვების კლება, აცხადებს ხაზარაძე. Კომპანია ჩიკორი მიმდინარე წელს პროდუქციის ექსპორტის 50%-ით ზრდას გეგმავს. Ამ დროისთვის ექსპორტზე კომპანიას პროდუქციის 30%, ევროპის ქვეყნებში, კერძოდ კი საფრანგეთში, გერმანიაში, ლიტვასა და ლატვიაში, პოლონეთსა და ნიდერლანდებში გააქვს. Როგორც BMG-ის კომპანიის დირექტორმა ანანო ბეჟანიშვილმა განუცხადა, კომპანიამ ექსპორტი 2020 წლიდან დაიწყო, რამაც 2021 წელს კომპანიის პროდუქციის 50%-ის ზრდა განაპირობა. Მისივე თქმით, მიმდინარე წელს არსებულ ბაზრებზე საექსპორტო პროდუქციის მიწოდებას 50%-ით გაზრდიან. ჩიკორი საქართველოს ბაზარზე 2015 წლიდან ოპერირებს. კომპანიას ქარელში, სოფელ სამწევსში, 25 ჰექტარ ტერიტორიაზე გაშენებული შავი ქლიავის ბაღი და ჩირის გადამამუშავებელი საწარმო აქვს. კომპანიაში დასაქმებულთა რაოდენობა 50-ს შეადგენს. Quartzcoffee ახალი ობიექტის გახსნას გეგმავს, როგორც BMG-ის კომპანიის თანადამფუძნებელმა თეონა გურგენაძემ განუცხადა. Quartz-ის ახალი ობიექტი მიმდინარე წლის ზაფხულში გაიხსნება, თუმცა ამ დროისთვის ინვესტიციასა და ლოკაციაზე დაზუსტებით ვერ საუბრობენ. Მისივე თქმით, კომპანიის მეორე კაფე სტუმრებს სამუშაოდ საქმიან გარემოს შეუქმნის, ადგილზე ყავასთან ერთად უკვე წასახემსებლებსაც შესთავაზებენ. Აღსანიშნავია, რომ Quartzcoffee მომხმარებელს ყავას თავისივე პორტრეტიანი ჭიქით სთავაზობს, რომლის ღირებულება 6-დან 20 ლარამდე მერყეობს. Quartzcoffee-ის პირველი ობიექტი თბილისში რუსთაველის გამზირზე 3 წლის წინ ამოქმედდა. დღემდე პარტნიორებმა სტარტაპისთვის 40,000 ლარის ინვესტიცია განახორციელეს. ამ დროისთვის კი კომპანიის წლიური ბრუნვა 100,000 ლარია. Სატაცურის ფასი წელს 5-10 ლარით გაიზრდება. Როგორც BMG-ის ქართული სატაცურის დამფუძნებელმა თინა წამალაიძემ განუცხადა, წელს კომპანია სატაცურს 30 ლარამდე გაყიდის. ფასის მატების მიზეზად კი ფერმერი დაგვიანებულ მოსავალს და გაძვირებულ ლოგისტიკას ასახელებს. Სატაცურის ფასის მატებაზე საუბრობს კოოპერატივი ოზაანის დამფუძნებელი ჯაბა გიგოლაშვილიც. ფერმერის თქმით, მოსავალმა დაახლოებით 3 კვირით დაიგვიანა. Ახლა სათბურში მოყვანილი კილოგრამი სატაცურის ფასი 50 ლარამდე მერყეობს. Მისივე განმარტებით, მოსავლის აღების შემდგომ კილოგრამის საბითუმო ფასი 15, ხოლო საცალო 30 ლარი იქნება.